გამარჯობა, მე White Tone ვარ. ეს კი პლუსთაშია და დღევანდელ ვიდეოში გვექნება ძალიან ძალიან მაგარი ვიდეო. ხო, ნუ ნორმალური ვიდეო. უკეთ გამოვიდა ასეთი უმაგრესი მეპი. ნახეთ, უბრალოდ რამგან მეპი OG ქვია მაქს და არის community-ში. აქ 1 წუთი და 20 წამი წერია, მაგრამ მე ვიდეო მართლამდე ხანში არ წაშრობა ეს მაპი. არც ფრის ხსნი რომ მოვასწრო თამაში. მოკლეს ნახეთ. აქ არის OG მაპი ასე ქვია და გაერთიანებული 8 showdown-ის მაპი. რო დავაკვირდეთ ყველა რაღაცას, ყველა შენებლობას აქვს თავისი მიზანი. ასეთი რაღაც შენობები არის განაწილებული სხვადასხვა showdown-ის მაპებში. ამ შემთხვევაში არის 8, ანუ showdown-ის მაპის ცენტრი. ცენტრი არის ეს ყველაფერი შენობა და ნუ მიხვდებით ალბათ რაზეც მაქვს საუბარი და სულ არის 8 განლაგება, ანუ 8 showdown-ის მაპი არის გაერთიანებული ერთ მაპში და გამოდის 9 მაპი. ანუ როდესაც ამაში თამაშობთ, გამოდის რომ თამაშობთ საბოლოო ჯამში 9 მაპში. 99 წამიაო დარჩენილი და მოდი უცებ შევიდეთ, აღარ ესა ვქნა დაველოდოთ რაღაცებს, შეიძლება ეს მაპი წაიშალოს, შეიძლება არც წაიშალოს, არ ვიცი. ახლა ხომ მასო რო დრო გადის, მაგრამ არ იშლება და ისევ შეიძლება თამაში იმ მაპებზე ცოტა ჭედავს თამაში, არ ვიცი რატო. აი, მაგალითად აქ არის ერთი, აქ არის ორი, სადაც არის გრომი და მირჩუნია გრომთან ბრძოლა, იმიტომ რომ ავიმატებ თან ჩემს ლეველებს. მაგრამ ასე ვერ ავიმატებ, რა თქმა უნდა. ძალიან სულად გამომივიდა, ეხლა არ ვიცი ამ მაპზე რამდენად კარგი არის ეს ბრაულერი. მაგრამ ნუ ნორმალურია ყოველ შემთხვევაში. მაინც ახალი ბრაულერია და მაინც მოკუთი. არა, უშავს თუ მაპი კიდევ იქნება, იმედი კიდევ იქნება მაპი. ბოდიში ბობო ვერ ვითამაშებ და სამწუხაროდ წაიშალა ეს მეპი. და არის ეს ძალიან კარგი მეპი, რასაც ფაქტობრივად ვერ მოასწარეთ ამაში, მაგრამ არა, უშავს შევიდეთ მაგის მაგოდ ბრაულის მეპზე. საკმაოდ სამწუხაროა, ეგრე მოვკვდი 15-ის მასში, როდესაც იშლებოდა. აუდიო შევედი ბრაულში, მეთქი რა ხდება თქო. აღმოჩნდა რომ ესეთი მაპი იყო, რომელიც გამომჩა, ასე ვთქვათ. ნახოთ რა მოხდება ბრაულბოლში, იმ მაპის ნაცვლად ბრაულბოლში. მომკლეს აქ, მაგრამ კარგი დიმეიჯი გავაკეთე და ლეველებსაც კარგად ავიმატებდი. ლეველები დედ ვერ ავიმატე, მაგრამ ნორმალურია ყოველ შემთხვევაში, არც ისე ცუდია. აქ ვესროლოთ და სამწუხაროდ ვეღარ გამოვიყენე ჩემი სუპერი და ვეღარ ავიმატე ლეველები და ვეღარც მოუკალეს. აქ სამწუხაროდ მოკლა, მაგრამ გადავედი სილუერზე, რაზეც არის ჩემი მოწინააღმდეგეც. აქ სუპერს ჩავთა, კარგი დიმეიჯი გავაკეთე და მოუკალე კიდე სამწუხაროდ მეც მოუკუწი, მაგრამ სამაგიეროდ მთლიანი გუნდი ამოხოცე და ახლა შანსი აქვს რომ გაიტანოს გოლი თუ შეიტანს კაში და არისხვის და მართალია შეიტანა კიდეც და მოკვდა, მაგრამ სამწუხაროდ საბედნიეროდ გაიტანა გოლი. აქ მომკლა, მაგრამ არა უშავს, იმედია გაგვიტანონ გოლს ყოველ შემთხვევაში. შანსი აქვს, მაგრამ დაბალი, რა თქმა უნდა. აქ წავიდეს, ვერაფერს ვერ გვიზავს. ჯანეტი, არ ვიცი, ბაირონი ალბათ გვიზავს. და შევიტანოთ, აღარ ვიწვალოთ ზედ მეტად. ძალიან მარტივად მოვიგეთ ეს მეჩიც და პლეიერი ვერ გავხდი, მაგრამ საუკეთესო მომენტებში მოხდი. ძალიან კარგი. შეასრულეთ რამდენიმე მისიაც კი და ნახოთ, მოდის თარდროფი, სადაც რეალი ამოვიდა სამწუხაროდ. მოკლედ, დღეს ისულეს იყო. დიდი ვიდეო არ გამოვიდა, მაგრამ გამოვიდა დიდი ვიდეო, ის რა წაშლილიყო. და ხო, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. აუცილებლად გადადეთ ჩემს არხზე, ნახეთ წინა ვიდეოები, გამოიწერეთ არხი და ნახეთ აუცილებლად ჩემი შორტები, ძალიან საინტერესო შორტები მიდიოდეს არხზე და
ნახეთ. ასევე არ გამოგჩეს წინა ვიდეოს პირველი კომენტარი, ამონაცება აქვს. ეს არის წინა ვიდეოს პირველი კომენტარი და ასევე წინა ვიდეოებში ერთმა ადამიანმა თხოვა გამოაჩინო კომენტარის დამეწერა და გამოაჩინოთ, არც პრობლემა. რატო უნდა იყოს ეს პრობლემა? უბრალოდ გამოაჩინოთ მის კომენტარს და ის საყოველდღიო დარჩება და მეც თუ კი თქვენ დაალაჭებთ. დღესაც სულ ეს იყო, კარგად მომავალში ხვედრამდე.